მადლობა. აი მოვედით ნახოთ ერთი რა ხდება ამ წარმომარაგებასთან დაკავშირებით. კარგია რომ უკეთეს მდგომარეობა. კი, მაგრამ კომუნისტების დროსაც წყალი არ მაწონდა. ამ სიმაღლეს ტანზე მოდიოდა ჩუქჩუქი წყალი. მერე შეცვლა შევარნაძის დროს თუ ვიღაცის დროს, რა ვიცი. ვერ ვიტყვი ვიღაცის დროს. ნახოთ აბარ ამ მდგომარეობა. ამ წუთას მოდი. მოდის მე მგონი. იქეთ გადაწი? ხო, ამ წუთას მოდის. ეს რიცხველები უკვე გიყენიათ და ახალი ტარიფით იხდით? დიდა, მე არ ვიცი შეგავათ. თქვენ შეგავათ დაგმარა, მაგრამ მოსახლეობა იხდის 55-ით, 50 კაპიკ. ხო. 50 კაპიკია ჩვენთან, რა ვიცი. და ყოველდღე მხოლოდ 12 საათამდე. რას გეუბნებიან 24 საათიანზე როდის გადავალთ? რომ დამთავრდებადეთ. თლიანად როცა დამთავრდება. რა თქმა უნდა, ეს კარგია, რომ თუნდაც 12 საათამდე გაქვთ, მაგრამ ტარიფი გაიზარდა ბევრად ადრე, ვიდრე თქვენ 24 საათიანი მომარაგება დაგიწყეს. ტარიფი გაიზარდა იმ მოტივით, რომ 24 საათიანი მომარაგება ექნება ფოცო და პრაქტიკულად 55%-ით გაიზარდა. ეს ცოტა არ არის ახლა ვისაც. ცოტა არ არის და სახელი და ეს ის შემოდა. თან უნდა დაადგეს, ბოლოს და ბოლოს უნდა დაადგეს საშველი და უნდა თქვან, ვინც ამ პროექტს ახორციელებს, რომ აქამდე იყო დაპირება, რომ ეს იქნება უკვე ივნისისთვის, ანუ შუა წლისთვის და მე რამდენადაც ხედავ ჯერჯერობით პერსპექტივა იმის, რომ 24 საათიანი მომარაგება იქნება სამწუხაროდ არ არის. უნდა ყოფილიყო. ამ წუთას უნდა იყოს და მერე შეწყდება? წალი რა თქმა უნდა, წალი მქონდა აქა პარდვალში 1 მეტროში. მართლა? წალი დიდობა იყო ჩვენთან. ხედავ ყველაფერი. მოუსპია. იაგე, მოსპარია და ვიც კომისია მოაუდა. დავით, იკეთესები ვის უკეთესებისკენ მიყვანს? რა თქმა უნდა. იმედით ვართ, მაგრამ რა ვიცი, ჯერა იქნება. როგორც უნდათ ისე ჭრეს და კერეს. თავდაპირველად თქვენს რომ ზრდით ტარიფს, იმიტომ რომ 24 საათიანი მომარაგება იქნება და ეს მათი კომპეტენცია იყო და დღესაც ხატებენ რომ ეს ხელშეკრულებაში იყო ჩადებული, მათი მოთხოვნა იყო, სხვანაირად პროექტი ვერ დაიწყებოდა. სამწუხაროდ დღესაც პრობლემებია. პრობლემებია არათუ 24 საათიანი მომარაგებასთან დაკავშირებით, არამედ იმ დაპირებულ 6 საათიან და 8 საათიან მომარაგებასთან დაკავშირებით. რაც ყველაზე მთავარია, ტარიფი უკვე გაიზარდა იმ მოტივით, რომ 24 საათიანი მომარაგება ეკნებოდა ფოც, 55%-ით გაიზარდა, 51-ით შეადგენს 35 თეთრის ნაცვლად და მოსახლეობა 24 საათიანი მომარაგებას ვერ ფლობს. ასევე არ არის წნევა, ისეთი წნევა, როგორიც დაპირებული იყო. და რაც ყველაზე მთავარია, ფოთის ყველაზე მთავარი პრობლემა, რომელიც დაპირებასაც ეძლეოდა ხელისუფლება, რომ ფოთი აღარ დაიწყება ამ წვიმების დროს და მოწესრიგდებოდა სანიაღვრეები და წყალარინების სისტემები, ჯერჯერობით ძალაში არ არის შესული პიჩი. და რეაგირება საჭირო არა მხოლოდ ასე ვთქვათ მეისრეების, მე ვიცი რომ ორი ადამიანი დაისაჯა ამისთვის ძალიან კაცრად, არამედ ყველა იმ სტრუქტურის, ვინც პასუხისგებლობას და ვალდებულებას იღებს, მათ შორის იმდროინდელი საკრებულოსი, იმდროინდელი მერიის ხელმძღვანელობის და ასე შემდეგ.